ვარ ანრი გუდუშაური 22 წლის თბილისიდან. ვსწავლობ კომპოზიციის ფაკულტეტზე. განათლება არა მარტო მუსიკოსისთვის, აბსოლუტურად ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანია. X ფაქტორში მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ჩემთვის. მე ვთვლი, რომ შე X ფაქტორი გაქვეყნაა. თუ ნოუთმელად ველოდები, როდის უნგერებ ამ მეორე ეტაპზე და რომ რამდენად შევძლებ ამ დაავლფერონებაში ჩემი ინდივიდუალობის გამოჩენას, ეგ აზარტი განიცდის. Put me to the test. Things on your chest, I watch you confess. Want you to deliver, I'll make you a believer. Come on! Reach out of the touch, bam! Put me to the test. Things on your chest, I want you. You're on the personal. ჩვენი შოუ არის არტისტების შოუ და ანრი არის ნამდვილი არტისტი და როგორც ის იქცეოდა დღეს. დიდი მადლობა პირიქით შენ რომ მოხვედი ჩვენთან. ძალიან მაგრად მომეწონა დღევანდელი შენი პერფორმანსი. ანრიზე გიჟდები ისე მომწონს. აი მართლა ნუ აი შეიძლება ძალიან მიკერძოებულად გამომდის და არ არის სწორი ჩემი მხრიდან, იმიტომ რომ ის მაინც ჩემი კონკურენტია, მაგრამ ძალიან მომწონს და აღფრთოვანებული ვარ ანრი შენი. ჩვენ გენიალური ხარ. ანრი მართლა არის ნამდვილი მუსიკოსი, არის ნამდვილი შემოქმედი. რომელს მადლობა გიგო. მაგრამ მე ვფიქრობ, რამდენად მიიღებს მაყურებელი მის ასეთ შესრულებას, რამდენად დაინახავს ანრიში ნამდვილ არტისტს, იმიტომ რომ მასობრივ მომხმარებელს, მასობრივ მსმენელს შენც იცი ანრი, რომ ცოტა სხვა რაღაც ჭირდება. ამიტომ მე მომიწევს რა თქმა უნდა გადაწყვეტილების მიღება ანრის როგორც ნამდვილ მუსიკოსსა და ანრის როგორც კონკურსანტს შორის. სწორედ რომ შენი გადაწყვეტილების დრო მოვიდა და მე უნდა კითხო, ანრი პროექტში რჩება თუ მიდის? მე მეშინია მაინც რომ მაყურებელმა შეიძლება ანრის ვერ გაუკოს. მაგრამ ვცადოთ. დაჭიქი ანრი. ანრი იუცა, დაიკავე შენი კუთვნილის კამი და შოუს ბოლომდე გისურვებ რომ ის შეინარჩუნო.